Sen geç alıp bebeğimden de babuğumdan sadece bir davul iket. Fuf de bir kavgaret, da bir gayret. ძალიან გაგვა მხიარულეთ, ბავშვები აქ ხო არ არიან და მხიარულები ვართ. ამითი ესე იგი თქვენ პატარებს ასწავლით სიყვარულს მოხუცებული ავადმყოფი ხალხისადმი. ბავშვებს მეტყვი გამოვიდნენ მოსიყვარულე ბავშვები. უყვარდეთ სიცოცხლე, ისარგებლო რომ გაიზრდებიან ახალგაზრდობით. ჩვენი ზრუნვის კვირეულის ფარგლებში გადაწყვიტეთ მოსულიყავით მოხუცთა სახლში. ბავშვებმა მოხუცებს დაუმზადეს სამაჯურები, ასევე დაამზადეს დიდი ნახატი, რომელსაც სლოგანი მოუფიქრეს: გააფერადეს სამყარო მზრუნველი ხელებით. დღეს ჩვენ ვიყავით ბებიებთან და ბაბუებთან, ყველაფერი მოინახულეთ და ბებიებს და ბაბუებს სამაჯურები დაურიგეთ, ნახატები ვაჩუქეთ და კიდე ვიმღერეთ. ბუშტებით ვეთამაშეთ ბებიებს და ბაბუებს, ძალიან გაუხარდათ ჩვენი დანახვა. მე ბებიებთან და ბაბუებთან კიდე ვინდა მოვიყავ.